მინდა ახალი ჩანთის პრეზენტაცია გავაკეთო. ეს არის ტყავის ორნამენტებით ტილოს ჩანთა, სქელი ტილოს ჩანთა, რომელსაც აქვს შიგნით ჯიბე, დიდი ჯიბე აქვს და თვითონაც მოცულობით ძალიან დიდი ჩანთა არის. ეხლა გადავიკიდებ და განახებთ. ამ ჩანთის უპირატესობა არის ის, რომ დიდია და თან პლუს მაგას შეგიძლიათ, რომ ქუდები ატაროთ ძალიან თავისუფლად და გაჩვენებთ როგორ. ნუ ჯერ განინახეთ რამხელა აქვს. ამ ქუდს ჩავდებ. აი, ქუდების გადაადგილება ძალიან მარტივია, როდესაც მოგზაურობთ ან მივდივართ ზღვაზე, ან საცურაო აუზზე. ნახეთ. ასევე ხელით შეგვიძლია ესე დავიჭიროთ.